მეგობრებო, თქვენთან Brawl King-ია, ერთი თვეა ვიდეო არ გადამიღია, იმიტომ რომ მეზარებოდა და მოდი ეს უფასო გიფთები ავიღოთ. ყველაზე ცუდიდან ყველაზე კარგამდე, ჯერ 1000 ქოინი, ყველაზე ცუდი კი არა, უბრალოდ ყველაზე მოსაწყენია. Free skins გვაძლევენ. აიღე ხა ეს 1000 ქოინი. იმდენი კაცი იღებს, გაბაგულია უეჭველი სერვერები. აღირსე დროზე. ძლივს. მას ცოტა ჩაუწიოთ, ჩაწეული აქვს, კაია. შემდეგი ყველაზე ცუდი რა არის? რავი, 6 პრეზენტი, მოდი. სამწუხაროა რომ 20 დროს ვერ მივაღწიეთ და მარტო 10 ავიღეთ. 1 2 მითიკი ნორმალურია. დერი ლუკას სკინი. 4 პრეზენტი დაგვრჩა კიდე, იმიტომ ლეგენდარი იქნება. კიდე მითიკი 3. რა? რაღაცა იტვირთება, კაი რამე ამოვიდა? მიდი, ჰეი. What? What? ჩემი საყვარელი სპაიკის სკინი? What? ჩემი საყვარელი სპაიკის სკინი არც კი გეხმარება. 4 5 6. შო, მე ბედნიერი ვარ ის სკინი დამიგდო. ეხა ერთი ჰაიპერ შესაძლებლობი გვაქვს და მეორე მოგვიანებით. ესე ამ ვიდეოს ბოლოში რაღაცაც უნდა გავაკეთო მერე. მერე. ვიღაც ჰაიპერი არ მქონდა? მაინც გამახსოვს ვაპირებდი და ძალიან კაი გამიხარდა, მე მგონა მქონდა. ძალიან გამიხარდა ეგ ჰაიპერი BBC. რამე ისეთი ჰაიპერი მინდა. გამაგსულთ რამე ხო. ნალისებრი ყველაზე დებილობაა და ნაღდად არ ვიყიდი. არ გამოვიყენებ. ეხლა 10 სტარ დროპი. ლეგენდარი აბაში მაინც და არ. ხო, პირველივე მითიკი. ოი ეს ბანძი მორტის სკინი, მაინც არ გამოვიყენებ, სკვიდვარდი მაგდა. მეორე ჩვეულებრივ. მესამე. მეოთხე. რატო ჭედავს ასე რა? მეხუთე. ვახ. ბოქსების ბექრაუნდი ვარ. მეექვსე თუ მეშვიდე აღარ მახსოვს. აღარ დავიწყე. მგონი მერვეა. მე მგონი მეცხრეა, ეს მე მგონი მერვე. აა, ეს არ. მაინც რეირი იყო. და დინამაიკის უფასო სკინი მეგობრებო. დინამაიკი გავმაქსე ამ ერთ თვეში, სანამ არ გვილაპარაკია. აიღე. არ დავიყენებ ალბათ, იმიტომ რომ ფრი სკინია და რაც მინდა. 2500 ბლინგი და ეხა ერთი რაღაც მინდა შევამოწმო 2500 ბლინგად. თუ არის. ხო მეგობრებო, იცით ჩემი საყვარელი ბრაულერი ვინც არის. და მეგობრებო, ერთ დღეში და 21 საათში გამოვა ეს სკინი ბლინგებით და ეს თქვენ იცით მერე რას ვიყიდი მეგობრებო. ამაზე ვიდეოს ცალკე დავდებ და ჯერჯერობით, დავიყენოთ ბარემ ეს სკინი, მოიცა. და დავიყენოთ ბარემ. კრედიტებს ვაგროვებ პესს, იმიტომ არ ვიღებ. კრედიტებს ვაგროვებ იმისთვის, აი დინამაიკზეც მაქვს კრედიტები, ვაგროვებ ახალი ბრაულერი რო გამოვა მაგისთვის. ორი ჰაიპერი და სპაიკი, სადაა ჩვენი სპუკი, სადაა ჩვენი სპუკი? სპუკ, აი ეს სპუკი. და ჩემი საყვარელი სპუკის სკინი. უკვე ეს ულამაზესი სპუკის სკინი გვაქვს, მე ძალიან მიყვარს ეს სკინი. ნახეთ, რა ლამაზი სპუკის სკინი. სპუკაძე, სპუკი, სპუკი. და მეგობრებო, ასე გემშვიდობებით, იმედია ისიამოვნეთ. მალე ახალ ვიდეოს დავდებ ბაზზე და Brawl King-ი გადის.